ჩვენ გვინდა განსაკუთრებული ყურადღება მივაქციოთ სწორედ დიდგორის წვრთნებს და პრაქტიკული კომპონენტი ამ წვრთნებისა უფრო უნდა იყოს წარმოჩენილი, თუმცა დაგეგმვის ნაწილშიც და მისი შეფასების ნაწილშიც ხარისხი იქნება ამაღლებული. ეს არის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ასევე ერთ-ერთი რჩევა. ჩვენ 2002 წლის ომმა გვაჩვენა ამ მიმართულებით პრობლემები, ამიტომ როგორც დაგეგმვის თეორიული ნაწილის, ისე პრაქტიკული აღსრულების ნაწილში ჩვენ დავიყოთ მაქსიმალურად მზად ყველანაირი საფრთხის ადეკვატური პასუხისთვის.